ხუთხედა უნდა. ხო, ვიღაც ოქრიაშვილი რო არის მაიმუნი ვიღაცა. აი მას უნდა მითონ სააქცია ხო სამა აქცი. ალბატონი ქეთევანი დიღმის ტყე-პარკს ყოველ დღე სტუმრობს. ყველა ისტორია, რომელიც ტყე-პარკს უკავშირდება, მისთვის ნაცნობია. ახსოს პარკი 200 ჰექტარზე რომ იყო გაშენებული და ისიც სამოქალაქო ომის შემდგომ, გასული საუკუნის 90-იან წლებში 75 ჰექტრამდე რომ შემცირდა. გაიჩეხა უნიკალური ჯიშის ხემცენარეები, ნაცვლად რესტორნები, ბენზოგასამართის ადგურები და კერძო სახლები გაშენდა. ჩვენი ეს ყველა უდუშაურის კლინიკამდე. და რომელ წლებში გაიყიდა? უკამდე წელწადია. მე რა დავდივა რო 10 წელწადია დავდივა. 10 წელს წინ ესენი არიდნენ და 10 წელს მე რა შეიძლება ამ დენხანენ ეს არა დამთავრებული. 2003 წელს თბილისის საგრებულოს გადაწყვეტილებით პარკში მშენებლობა აიკრძალა. თუმცა მისი დარღვევის მცდელობაც არაერთგზის იყო. 2009 წელს არეკრეაციო ზონის სტატუსი მიანიჭეს. იმავე წელს 8 ჰექტარს ეს სტატუსი შეუცვალეს. ამ ფაქტმა ხალხში მღელვარება გამოიწვია. ამბობენ, რომ დღემდე ტყე-პარკთან დაკავშირებით სადავო თემები არსებობს, თუმცა უდაოა ქალაქისათვის მისი სასიცოცხლო მნიშვნელობა. სასიცოცხლო შეიძლება ეს ფილტვებია, ქარის დამცავია ქარისგან. ბავშვობიდან 8 წლიდან აქავარ 58 წლის ქარი და მე ძალიან მიყვარს ეს ტყე და ვიცი რომ ეს ჯამთელობის საწინდარია. აქ დადიან როგორც პატარები, ბავშვები, მოხუცები, ყველა ასაკის ხალხი და არ შეიძლება ამის არც განადგურება და არც გაყიდვა და სახლების აშენება. ნუ ჯამთელობისთვის ეს აუცილებელია. წამას ჯობია ჩემთვის სიარული, ვიდრე მე ვიჯდე სადმე სკამზე. ჯერ არ სასიამოვნოა დილით ადრე მოვდივარ, 7 საათზე მოვდიოდი, მაგრამ ახლა 85 წლისა ვარ, გენას. დიახ. ეს ტყეა ჩემთვის უყველაფერი, ეს არის აგარაკის ჩემთვისა და უყველაფერი. აუცილებელია ჩვენი ჯამთელობა, ჩვენი ასაკის ხალხისთვის მაინც განსაკუთრებით. და როგორც ხედავ ბავშვებიც ბევრი და ბავშვებიც რა თქმა უნდა ბავშვები შემოდიან. ჩვენ გუშინამოსულიყავით. შაბათს კვირას მამებს ბავშვები ერთი თვის ბავშვები გუზე რა ფათასე მიხუტებული. სასერნოთო. და კიდე თამაშობთ? კი. ვისთან ერთად დადიხარ? ხან დედა, ხან მეგობრები და ხან სტუმრები. სტუმრები დღეს ვისთან ერთად მოხვედი? სტუმრებთან ერთად. ძალიან კარგი, ნახოთ აბა შენ სტუმრები ვინ არიან. რამდენიმე დღის წინ ტყე-პარკის ყიდვა გაყიდვის საკითხი აქტუალური გახდა. ტყითმოსარგებლე ადამიანების სიმშვიდე ისევ დაირღვა. საქმიანი იერით უცხო ადამიანების ტყეში სტუმრობა არ ესიამოვნათ. იეჭვეს და გადაწყვიტეს ხმა დეპუტატს მიაწვდნენ. სულები იყვნენ და ეხლა ბევრი ათვალიერებს საერთოდ ეს უკვე გაყიდულია როგორც. ისე რომ ის ხარესნა გავარკვეთ ორიანზე რომ ამბობენ. ძალიან გული მწყდება რომ, მაგრამ მე ეს მაინც შევინარჩუნოთ, მე მომხრევარ და ხმასაც ამოვიღებ და თუ საჭიროა აქციასაც შეუერთდებით. აი ყველა ხალხის მოთხოვნას, რომ ტყე არავის არ გადასცენე. ამ ტყეში სპორტსმენებიც დადიან, ჩვენც დავდივართ. ეს არის პირდაპირ, რა ვიცი, ჰაერის გამასუფთავი მთელი ქალაქისთვის კარგი. ტყის ბედით დაინტერესებული ადამიანები ფიქრობენ, რომ რეალური საფრთხე კანონმდებლობით აცილებულია. თუმცა ვერც მხოლოდ კანონის იმედად დარჩებიან. ისინი აქტიურად ჩაერთვებიან პარკის მოვლა პატრონობის საქმეში. კი, ცოტა გაანაშენიან, ეს ცოტა გაამრავლეს, მაგრამ მთავრისად მაინც ამ ტყეს რაღაც მე მგონი საშიშროებელობა და ჩვენ ყველანი წოხვართ. რო რამე ან სახლები არ ჩადგან, ან რამე არ ხები არ მოჭრან. და რა ვიცი, ვცდილობთ ისუფთავე დავიცვათ, შემოვდივართ დილით, ვასუფთავებთ. ორმოები გააკეთეს და ხებს აღარ არის. მოხალისეებმა დარგეს? არა, გამწვანებამ გამოგზავნა სპეციალი. ქალაქის გამწვანება? დიახ. ალბათ ქალაქის, ახლა მე აკითხულობს, იგეთე გააკეთეს და ჩემთვის სულერთია ისმოა და მას შეამონებს. და მე ვინმე პროტესტი გამოთქვა მსგავსი? დიახ, კრიშაონიანი ხო გაგიგიათ ვინ არის? სტალინისტი. აჰა. ხო და გამოგვაგდო ჩვენო და ნიკვიჯეკი სწორედ. მე უთხარი და ავდექ, წამოიდ, ნუ გეშინია, მე უთხარი, მოიტარეს ისინი ჩარგეთ და ჩარგესა ნახეთ რა ლამაზათა ერთ ჩარგული და აბა გამოვიდეს მეთქი. ეს ხახრიუკებული იყო სულა. იმდა რაღაცა უნდათ ახა ეშენები. თავარი საზრუნავი გაჩეხილი ტყის აღდგენა და პარკის კეთილმოწყობა. ხელოვნურად გაკეთებული თხრილები ჯერ ისევ შეუმსებელია. არ არის წყალი და დასასვენებელი ადგილები. მერიის შესაბამის სამსახურებს თხოვენ, სარეკრეაციო ზონის განაშენიანება გააგრძელონ და დასვენებისათვის ნორმალური გარემო შექმნან.